ვინ არის მომხრე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ არჩეული იქნას ნიკა მელიაკ. გთხოვთ ხელისაწევით და მიდასტუროთ. ვინ არის წინააღმდეგი? თავი ვინ შეიკავა? მაშასე პარტიის თავმჯდომარედ ერთხმად არჩეული იქნა ნიკა მელია. ნიკა, გთხოვთ ტრიბუნასთან. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, უღრმესი მადლობა და მინდა მოგესალმოთ გულწრფელად ყველაზე ძლიერ, ყველაზე გამოცდილ, ყველაზე წარმატებულ პარტიას, რომელსაც ქვეყნისთვის ყველაზე მეტი სარგებელი მოუტანია. მინდა მოგესალმოთ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, უშიშარი პატრიოტების პარტიას, გამარჯვებისთვის და წარმატებისთვის დაბადებული ხალხის, მებრძოლი ერის პოლიტიკურ გაერთიანებას, გუნდს, რომელიც არასოდეს შეგუებია უკანონობას, ქვეყნის გაღატაკებას, დაბეჭავებას, სიყალბეს, ვისაც თითოეული დაბრკოლება, თითოეული გაყალბება, თითოეული მოტყუების ცდელობა მხოლოდ აძლიერებს, მხოლოდ мотивაციას მატებს და ახალ უფრო დიდ გამარჯვებასთან მიყავს. მოგესალმებით ქართულ პოლიტიკურ სინამდვილეში ერთადერთ პარტიას, რომელიც ძალაუფლების დაკარგვის შემდეგ არ გაქრა ასპარეზიდან და საქმიანობა გააგრძელა როგორც მთავარმა ოპოზიციურმა ძალამ. მოგესალმებით პარტიას, რომელმაც 2003 წელს ბნელს ნათელით ძლია და ვარდების რევოლუცია ოქროს ასოებით ჩაწერა ქვეყნის ისტორიაში, რაც იქცა უდიდეს მოვლენად არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს აღმოსავლეთ ევროპაში. მოგესალმებით საქართველოში ერთადერთ პარტიას, რომელმაც შექმნა პრეცედენტი და მშვიდობიანად გადააბარა ხელისუფლება. დიახ, მის აქტივშია, ჩვენს აქტივშია ხავერდოვანი მშვიდობიანი რევოლუციაც და ხელისუფლების არჩევნების გზით გადაბარებაც. დიახ, ქვეყნის საკეთილდღეოდ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას შეუძლია ორივე, იერიშიც და უკან დახევაც. ასეთი არის ხალხის ნება. სხვადასხვა დროს ნაციონალური მოძრაობიდან სიმართლე უნდა ვთქვა და ვიცით, ბევრი წასულა და პატივი უნდა ვცეთ მათ არჩევანს, რა თქმა უნდა. მაგრამ ბუნებრივია იბადება კითხვა, როგორ ხდება, რომ ბევრი მიდის, წასულან დიდებით, წასულან ბევრნიც, ცოტაც, მაგრამ ეს მოძრაობა კი არ სუსტება, არამედ პირიქით ძლიერდება და გაძლიერებულა. რა არის ამისი მიზეზი? რატომ ხდება ყოველივე ეს? ამას აქვს მარტივი ახსნა, თითქოს რთული, მაგრამ სინამდვილეში მარტივი ახსნა. ნაციონალური მოძრაობა არის ეროვნული მოძრაობის გაგრძელება. ეს არ არის პერსონების მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა არის ევროპული, თავისუფალი და წარმატებული საქართველოს იდეა და ამ იდეას ამიტომაც ვერც ერთი ცალკე აღებული ადამიანი ვერ აზიანებს, ვერ ამარცხებს. ეს არ არის პერსონების მოძრაობა ერთი სიტყვით. ნაციონალური მოძრაობა არის მეტი ვიდრე პარტია. და ის რაც 2012 წელს შეძლო ნაციონალურმა მოძრაობამ გულისხმობ ხელისუფლების მშვიდობიანად გადაბარებას, არ და ვერ შეძლო ძალაუფლებას დახარბებულმა და ჩაბღაუჭებულმა ქართულმა ოცნებამ. და სულ ახლახანს არჩევნების გაყალბების გზით მიიტაცა ხელისუფლება. მათ მიერ ჩადენილ დანაშაულებებს როგორც შესტომას, ისე გამოასწორებს ქართველი ხალხი. ოცნების ხელისუფლებამ საქართველოს სამწუხაროდ გადააქცია ერთი კაცის საკარმიდამოდ და ამაზე ნუ ვიდავებთ, ეს არის რეალობა, რომელშიც ჩვენ გვიწევს ახლა ცხოვრება დღეს მდგომარეობით, სადაც უბრალოდ აღარ არსებობს დიდი მიზნები და დიდი ღირებულებები. ეს ხდება მხოლოდ იმიტომ, რომ ერთმა კაცმა დაიცვას და გაამრავლოს
საკუთარი ფული ჩვენს ხარჯზე, ჩვენი შესაძლებლობების მოსპობის ხარჯზე, ჩვენთვის სამართლიანი, უსაფრთხო და ჯანმრთელი გარემოს ხარჯზე. აი ამის საპირისპიროდ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ქვეყანა და უნდა დავიბრუნოთ იმედი. დიდი ბიზნესკენ სავა გზაზე რა თქმა უნდა ისინი გვაფერხებენ, მაგრამ ვერ შეგვაჩერებენ, საბოლოო ჯამში ვერ შეგვაფერხებენ, ვინაიდან საქართველოს ისტორიას ვერ შეცვლიან. რაც არ უნდა მოიწადინოს ერის ბედისწერას ვერ გადაუფრენს ივანიშვილი. ქართველი ერის ბედისწერა გამარჯვებაა. ამ ბედისწერა მოგიყვანა დღემდე. ეს ბედისწერა ვერ შეცვალა ვერავინ. ვერც გარეულმა მტერმა, ვერც შინაურმა, ვერც თემურლენგმა, ვერც აღად მაჰმად ხანმა, ვერც იქ სერგე ორჯონიკიძემ, ვერც აქ ფილიპე მახარაძემ და ამ ბედისწერას ბუნებრივია ვერ შეცვლის ვერც ივანიშვილი. და ძალიან მჯერა რაღა დაგიმალოთ და გამოგიტყდებით, რომ ახლა იწყება ჩვენი ისტორიის ახალი ეტაპი. იწყება აქ და ახლა თქვენი უშუალო მონაწილეობით. იმ ადამიანების მონაწილეობით, რომლებიც ჯერ არც კი არიან ჩვენს ამ სახალხო პოლიტიკურ გაერთიანებაში. მაგრამ უახლოეს თვეებში მჯერა მეტის დარწმუნებული ვარ. ჩვენ გავხდებით ბევრად მეტნი, ბევრად კვალიფიციურები, ბევრად ბრძოლის უნარიანები და ბევრად განსხვავებულები. დიახ, ჩვენ ძალიან ბევრთან ერთად დავწერთ საქართველოს ისტორიის მნიშვნელოვან თავს და ამას დავიწყებთ აქ და ახლა. გამარჯვება დაიწყება აქ და ახლა და დიახ, ნაციონალურ მოძრაობას, პოლიტიკურ ძალას, აღსავსეს ხელისუფლებასა და ოპოზიციაში ყოფნისას დაგროვილი გამოცდილებით. ძალას განახლების დიდი სურვილით შეპყრობილს, ძალას, რომელმაც გაიაზრა და გადაიაზრა მიღწეული წარმატებების და დაშვებული შეცდომების არსებითი ასპექტები, აქვს მიზანი კვლავ აიღოს პასუხისგებლობა და შექმნას დიდარი დასავლური საქართველო, სადაც უმთავრესი ღირებულებაა ადამიანის თავისუფლება, ბედნიერება და კეთილდღეობა. ჩვენ ამ ყველაფერს მორალური და კვალიფიციური პოლიტიკით მივახცევთ. ეს არის ღირსები და ნაკარნახევი არჩევანი და ეს არის ჩვენი ქვეყნის გამარჯვების სურვილი და ნაკარნახევი არჩევანი. ნაციონალურ მოძრაობას აქვს ნება, იდეა და мотиваცია იყოს თითოეული და ყველა თქვენგანის პარტია. პარტია, რომელიც წარმატებას მოუტანს თითოეულს ყველას ერთად და არა საკუთარ თავს. ქვეყანამ უნდა გაიმარჯვოს, მეგობრებო. კმარა დამეთანხმებით უშინაარსო ქვეყნად ყოფნა, კმარა უბსკულისკენ სვლა. ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ ყველამ ერთად და ეს ყველამ ერთად უნდა ვიზეიმოთ. ჩვენმა მხარდაჭერებმა ამორჩევლება უნდა განსაზღვროს, ვინ წარმოადგენს მის პარტიას. როგორი უნდა იყოს ეს პარტია, როგორი უნდა იყოს მისი მოქმედების სტრატეგია თუ ტაქტიკა. ჩვენ ვართ პარტია, რომელსაც ყველაზე დიდი საქმეები ჯერ კიდევ წინ აქვს, რომელსაც თავისი მმართველობის საუკეთესო ფურცლები ჯერ კიდევ არ დაუწერია. დღეს ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება იყოს პარტია და მისი სრულუფლებიანი წარმომადგენელი. თითოეული ხმა, თითოეული მოსაზრება მნიშვნელოვანია. და დღეს აქ არ არის კაცი, რომლის იდეაც იყო საქართველოსთვის ასეთი უპრეცედენტო გამჭვირვალობით და მაღალი ჩართულობით პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარის არჩევა. არ არის კაცი, ვინც შექმნა ეს პარტია, არ არის კაცი, ვინც იყო ავტორი ვარდების რევოლუციის სასწაულის, არ არის ამ ქვეყნის თანამედროვეობის ყველაზე დიდი პოლიტიკოსი მიხეილ სააკაშვილი და აქედან მივესალმები მას პირადად თქვენი სახელითაც. მადლობას ვუხდი ყველაფრისთვის, რაც აქამდე უკეთებია, მაგრამ ზუსტად ვიცი, კიდევ უფრო მეტი წინ აქვს ჩვენთან ერთად, მასაც და საქართველოსაც მასთან ერთად. ისტორიის ახალი თავი დასაწერია, გამარჯვებამდე უკვე ცოტა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადასადგმელია. თავმჯდომარის არჩევის უპრეცედენტო წესის გარდა ახლა ამ წუთიდან, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში კიდევ უფრო მეტი ახალი ფურცლის წერას.
დღეიდან ჩვენ თავაზობთ დავნერგოთ მნიშვნელოვანი ცვლილებები მეტი დემოკრატიულობის, მეტი გახსნილობის, მეტი ჩართულობის მიმართულებით. პირველი ეს არის ინიციატივების ხარდაჭერა და განვითარება. ჩვენი ოფისები გახდება გარემო, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს იდეით, იმუშაოს მის განვითარებაზე, მიიღოს ჩვენი მხარდაჭერა, ანალოგიურად განახორციელოს იგივე ვირტუალურადაც ჩვენს მიერ შექმნილი შესაბამის ონლაინ პლატფორმებზე. მეორე, წახალისებული და მხარდაჭერილი იქნება ნებისმიერი საინტერესო პროექტი თუ პროგრამა, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის, სოციალ-პოლიტიკური თანასწორობის, კანონის, უზენაესობის და თავისუფალი ეკონომიკის განვითარებას. მესამე, ნაციონალური მოძრაობის ოფისები ჩამოყალიბდება არა პარტიული ბიუროკრატიის ნაწილად, არამედ მოქალაქეთა ხარდაჭერის ცენტრებად. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც დასჭირდება თანადგომა, პრობლემის მოგვარება, კონკრეტული საკითხის გარკვევა, ჩვენს ხელთ არსებულ ყველა რესურსს გამოვიყენეთ მათ დასახმარებლად. და მეოთხე, ჩემის აზრით ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენი ჩართულობის გაზრდის და გაძლიერების მიზნით ნაციონალური მოძრაობა გადადის ხალხის მიერ დაფინანსების საჯარო მონაწილეობით მოდელზე. თითოეულ თქვენგანს, ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ გახდეთ ნაციონალური მოძრაობის დელეგატი, წარმომადგენელი. სიმბოლური შენატანის გზით და ერთის მხრივ მონაწილეობა მიიღოთ ასე პარტიის უშუალო მართვაში, ჩვენს გადაწყვეტილებებზე ხმის მიცემით და მეორეს მხრივ პროგრამების განხორციელებაში მონაწილეობის მიღების გზით. ეს არის სრულიად სიმბოლური სვლა ახალი კულტურის დასანერგად, რომლისთვისაც ჩვენი ღრმარწმენით მზადაა საქართველოს მოსახლეობა. დიახ, მათ უნდა უკანახონ პოლიტიკოსებს და ჩვენ გავახმოვანოთ ისინი. მათ უნდა დაგვიკვეთონ და ჩვენ შევასრულოთ. საქართველოს ქართულ ხალხს ეკუთვნის და ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს რა სჭირდება საქართველოს. უნდა დასრულდეს დახურულ კარებს მიღებული გადაწყვეტილებები. ეს ეპოქა უნდა დასრულდეს. იწყება ახალი გამჭვირვალე ჯანსაღი და მორალური პოლიტიკა. გაყალბებული და მოპარული არჩევნების შემდეგ დამეთანხმებით ალბათ დიდი იყო სასოწარკვეთის იმედის დაკარგვის, ხელების ჩამოშვების რისკი, იმ განცდის და შეგრძნების რისკი, რომ აღარაფერს აქვს აზრი. მაგრამ მიუხედავად დიდი ცნებებისა, დიდი მუქარებისა, აზრთა დიდი სხვადასხვაობისა, მათ შორის ჩვენს პოლიტიკურ პარტიაშიც, ჩვენ გაუძველით, ჩვენ არ შევედით ცირკად ქცეულ პარლამენტში. ჩვენ არ ვაამეთ უზურპატორს და ეს ჩვენზე მეტად თქვენი ნების ურყეობის და გულმხურვალე პატრიოტიზმის დამსახურება და ზუსტად ვიცით, რომ კიდევ ბევრი ამგვარი რამ მოხდება და თქვენ უნდა დაგვეხმაროთ, ან თუნდაც გვაიძულოთ, ვიყოთ ისეთივე ერთიანები, პრინციპულები და მტკიცები, როგორებიც ვართ საპარლამენტო ბოიკოტისას. ჩვენთვის მთავარია თქვენი ხმა, თქვენი აზრი, თქვენი ხედვა და თქვენი სურვილები. უმთავრესი მიზანი კი ერთიანი ევროპული და მდიდარი საქართველოა. საქართველოა, რომელიც გამორჩეული და საინტერესო ადგილია მთელ სოფლიოში, სადაც იქნება მნიშვნელოვანი ინტელექტუალური, სამეცნიერო, კულტურული და ტექნოლოგიური ღირებულებები. საქართველო, რომელიც მაგალითია იმისი, თუ როგორ შეიძლება მოკლე დროში პატარა ქვეყანა დიდ განვითარებასა და პროგრესს აღწევდეს. ეს ჩვენი დამოკიდებულებები იგივე დარჩება, როდესაც ჩვენ ვიქნებით სახელმწიფო პარტია, კოალიციური თუ ნებისმიერი სხვა ფორმით. ერთად ჩვენ ყველაფერს შევძლებთ და ამაში მე მგონი სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი წმუნდება და წმუნდება. ჩვენ უნდა დავწეროთ ძალიან ბევრი ჩვენი ქვეყნის თანამედროვე ისტორია. ახლა კი მთავარი არის მოძრაობა, ბევრი მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა. ახლა მთავარი არის ნაციონალურმა მოძრაობამ გაუღოს კარი ყველას. აი ვინც ახლა მე მისმენს, ვინც არ არის ჩამოყალიბებული, ვისი მხარე უნდა დაიკავოს მომავალში თუნდაც ხვალ, მაგრამ აქვს იდეები, აქვს ამბიციები, ჩვენ უნდა გავხდეთ მათთვის მიმზიდველები და ჩემი მთავარი ამოცანა,
ჩემი მთავარი ამბიცია არ დაგიმალავთ არის რომ ბევრი ახალი ადამიანი იმ გამოცდილ ადამიანებთან რომლებაც მე მიმიღეს ამ პარტიაში 2013-2014 წელს აი ერთად ჩვენ ძალიან საინტერესო გზას გავივლით ჩვენ არ ვიბრძვით გამარჯვებისთვის საკუთარი თავებისთვის ჩვენ ვიბრძვით ამ ქვეყნის გამარჯვებისთვის და ჩემი პირობა ძალიან პრინციპული არის შემდეგი თუ ახლოეს პერიოდში უახლოეს თვეებში მე ვერ მოვახერხე რომ ძალიან ბევრი ახალი ადამიანი ვინც აწყალობდა ნაციონალურ მოძრაობას ინფორმაციით რაფორმაციითაც დღეს ჩვენ დღემდე ვიყავით არ იყვნენ ჩვენი გულშემატკივრები ჩვენი მხარდაჭერები მაგრამ აღარც ქართული ოცნების მხარდაჭერები არიან უკვე დიდი ხანი და რომელთა რაოდენობა ძალიან დიდია აი ეს ძვირფასი ჩვენი თანამოქალაქეები მე თუ ვერ დავაზრდ ინტერესზე თქვენთან ერთად და ისინი არ გახდნენ ამ უნიკალური მოძრაობის წევრები მე მოგატყუილებთ თქვენ მე მოვატყუილებ საკუთარ თავს და ასეთ შემთხვევაში მე ჩავთვლი რომ პარტიის თავმჯდომარეობა ჩემი უბრალოდ არის ფარს იმიტომ რომ რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რაც ჩემთვის ყველაზე ღირებულია მე ეს ვერ გავაკეთებ ეს ყველაფერი უნდა გამოჩნდეს უახლოეს თვეებში უახლოეს რამდენიმე თვეში პირველ რიგში მე დავწმუნდები ამაში მაქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს აქ ვინც არის მართლაც არმია პატრიოტებისა რომლებიც ბევრი ვერ ჩამოვიდა გავიმეორე რომლებაც მიმიღეთ მე თქვენ 2014 წელს და თქვენთან ერთად ბევრი გამარჯვება, ბევრი სიხარული, ბევრი ტკივილი, ბევრი დავარდნა ძირის, მაგრამ წამოდგომა განვიცადეთ. და ეს არის ოჯახი. მე არ მაქვს განცდა რომ აი ამ შენობაში, აი ამ შენობის ულამაზესი შენობის ეზოში რომ გავარ და ვსაუბრობ, მე ვარ ასა პოლიტიკურ პარტიაში, მე ვარ ოჯახში. ოჯახში, რომელსაც ვუყურებ როგორც ინსტრუმენტს, რომ ეს ქვეყანა განვითარდეს და ეს ქვეყანა გადარჩეს. და ბოლოს მინდა მადლობა გადაუხადო გულითადად არა იმიტომ რომ ეს უნდა ვთქვა აუცილებლად ჩემს სიტყვაში ან ბოლოს ან შუაში ან თავში უნდა მეთქვა არა იმიტომ რომ ისტორია დაიწერა კიდევ ერთი ფურცელი ამ ისტორიის ამ პარტიაში ნაციონალურ მოძრაობა ტრადიციულად იყო პოლიტიკური კლასის შემქმნელი დამფუძნებელი კულტურის ტრადიციების აშენდა და კიდევ ერთი მართლა უნიკალური პროცესი დაიბადა რაშიც მონაწილე მხარეები რო არ ყოფილიყავით ვერ შედგებოდა ეს პროცესი. ჯერ დავიწყებ იმით რომ ვერ შედგებოდა რო არ ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილი, იმიტომ რომ ეს ამიდიეთ, ოდესაც გამოვიდა მიხეილ სააკაშვილი, სიმართლე გითხრათ, თავიდან ვერ მიხვდი რამდენად საჭირო პროცესი უნდა ყოფილიყო ახლა. გულისხმობ ელექტრონულ ფორმატში თავმჯდომარის არჩევას, მაგრამ გაამართლა რბილად რო ვთქვათ იმაზე მეტად ვიდრე წარმომედგინა და მადლობა მას ამისათვის მაგრამ კიდევ უფრო დიდი მადლობა ლევან ვარშალომიძეს გულახდილად ლევან იმიტომ რომ რო არ ყოფილიყავი შენ რო არ ყოფილიყავი მე რო არ ყოფილიყავი ჩვენ ეს პროცესი ვერ შედგებოდა შეჯიბრობითობა ვერ წარიმართებოდა და დამეთანხმებით ეს არ იყო არჩევნები სადაც ჩვენ ვიცოდით თავიდან ვინ გაიმარჯვებდა მე შეიძლება გამემარჯვებია და დავმარცხებულიყავი და ამ წვენით შემოვედი ამ პროცესში ისევე როგორც შენ და ეს იყო არა ფარსი ამარეთ რეალური კონკურენცია მერწმუნეთ არც ნიკამელია იღებდა ამ არჩევნებში წასაგებად მონაწილეობას და არც ლევან ვარშალომიძე მაგრამ აქ თავშივე ვიცოდით რომ წაგებული არავინ არ იქნებოდა და თუ კი ვინმე და რამე იქნებოდა მოგებული იქნებოდა აი ეს ოჯახი რომელსაც ჩვენ ასე ღირსეულად წარმოვადგეთ დიდი მადლობა და წარმატებები და გამარჯვებები ვერც ერთი ოლიგარქი, ვერც ერთი ოლიგარქის, ვერც ერთი მილიარდი წრფელ ადამიანების ემოციას ნამდვილად ვერ აჯობებს და ვერ დაამარცხებს. დიდი მადლობა და წარმატებები. ოცნით.